ასეთი უნიკალური ჩამკეტი მსოფლიოში მხოლოდ ამ ერთ მოდელს აქვს. ეს არის Cold Steel Pocket Bushman, ერთი შეხედვით კლასიკური Cold Steel-ისეული მონსტრი დიდი გაბარიტებით, თუმცა საოცარი ჩამკეტით, რომელიც დანას სრულიად ფიქსირებულად აქცევს. საქმე იმაშია, რომ მხოლოდ ამ მოდელს აქვს ღერძული ჩამკეტი, არც ვიცი როგორ დავარქვა, რომელიც იწყება აი აქედან, გადის ბოლოში და აი აქ ურდულივით კეტავს მთლიან პირს. და თუ ქვემოთ არ გამოკაჩე მთელი ძალით, რთულია ჩაკეტო. ავტომატურად დაკეტვა ან მუშაობისას რომ დაგეკეცოს, ეგეთი რაღაცა გამორიცხულია. შესაბამისად, მძიმე სამუშაოების შესრულებისთვის არის გარკვეულწილად იდეალური, თუმცა ამასაც აქვს თავისი მინუსები. ერთი ის არის, რომ ნუ კარგად იკეტება, მაგრამ მეორე არის ის, რომ არაფერი არ იცავს. და აი ამ შიშველ რკინაზე რო ხელი გიკიდია და დიდხანს ამუშავებ, შეიძლება ხელი გატკინოს, ამიტომაც ამ დანასთან მუშაობისას აუცილებლად გაითვალისწინეთ, თუ ვინმე გადაწყვეტ, რომ რეკომენდირებულია ხელთათმანებით მუშაობა და ასევე არსებობენ ადამიანები, რომლებიც ჩივიან იმაზე, ნუ მე არ მქონია ეგეთი შემთხვევა, მაგრამ ჩივიან, რომ აი დაკეტვისას აი აქ შეიძლება რომ ხელი ჩაყვეს. ეხლა გადავიდეთ უცებ სპეციფიკაციაზე და ეგ არის. მთლიანი სიგრძე არის 26 სანტიმეტრზე ოდნავ მეტი. ტარის სიგრძე არის 14 და 6 სანტიმეტრი, პირის სისქე არის 3,2 მილიმეტრი. საკმაოდ იაფიან სეგმენტშია, ასე ვთქვათ რა, 100-დან 150 ლარამდე ღირს. ჩვენთანაც იყიდება რამდენიმე მაღაზიაში. თუ ვინმე დაინტერესდებით, შემიძლია ლინკები კომენტარში შაგიყაროთ. მადლობა.